გამარჯობათ, მე ვარ ნუცა ზურაბიშვილი, ასპრია ფიტნესის მთავარი მწვრთნელი. დღეს გასწავლით, როგორ უნდა შეასრულოთ ვარჯიშები დარბაზის და ასევე სახლის პირობებში. ვარჯიშს ეწოდება რუმინული დედლიფტი. რუმინული დედლიფტი სრულდება სწორი წელით. მუხლები ოდნავ მოხრილი გვაქვს. ჩავდივართ ისე, რომ მუხლს ჩავცდეთ, ფეხები თანაბარ დისტანციაზე გვიდგას მხრების გასწვრივ. ჩავდივართ, დუნდულა კუნთს ვჭიმავთ და ამოგვაქვს ბარძაყით და დუნდულა კუნთით. ვარჯიშს ეწოდება სუმო ჩაჯდომა. სუმო ჩაჯდომის დროს კარგად ვარჯიშდება დუნდულა კუნთი და ბარძაყის შიდა ნაწილი. ჩავდივართ ისე, რომ მუხლის სახსარი 90 გრადუსზე მოიხაროს. ამოვდივართ ისე, რომ მუხლს ბოლომდე არ ჭიმავთ და არ ხსნით. დუნდულა კუნთი კარგად გვაქვს შეკუმშული ამოსვლისას, ხოლო ჩასვლისას მაქსიმალურად ვწელავთ დუნდულა კუნთს და შემდეგ ისევ ვაკეთებთ გამეორებით ამ ერთ და იგივე მოძრაობას. შემდეგი ვარჯიში გვაქვს მხრის უკანა დელტის ვარჯიში პეკდექში. იდა ყბებს მაღლა ვწევთ, ისე რომ ტრაპეციის კუნთები არ აიწიოს მაღლა, ვათავსებთ მტევნის გასწვრივ, ვკრავთ ზურგს, გაგვაქვს ხელი უკან, ისე რომ ბოლომდე არ ვწევთ ხელს წინ, რათა მოძრაობაში იყოს მუდმივად უკანა დელტა და არ მოხდეს კუნთის მოდუნება ვარჯიშის შესრულების დროს. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ Stay Strong-ის ახალ პროდუქტს. ეს არის პუდინგი, რომელიც 20 გრამ პროტეინს შეიცავს. ჩვენ ახლა ვაკეთებთ რუმინულ დედლიფტს, ოღონდ ჯგუტის მეშვეობით. სახლის პირობებში ამ ვარჯიშის გაკეთება საჭიროა ზუსტად ისევე, როგორც ვარჯიში სრულდება შტანგით, თუმცა ამ შემთხვევაში შტანგას ვანაცვლებთ ჯგუტით, ვჭიმავთ კარგად ჯგუტს, ისე რომ მუდმივ რეჟიმში დუნდულა კუნთი და ბარძაყის ბიცეპსი კარგად იყოს დაჭიმული. შემდეგი ვარჯიში გვაქვს სუმო ჩაჯდომა. სახლის პირობებში ვიყენებთ ერთიან ჯგუტს, რომელსაც მუხლის ზემოთ დავემაგრებთ, კარგად ვშლით ფეხს, ისე რომ ჯგუტი მუდმივად დაჭიმულ მდგომარეობაში იყოს ჩასვლისას და ამოსვლისას. შემდეგი ვარჯიში გვაქვს უკანა დელტის ვარჯიში ჯგუტების მეშვეობით, ოღონდ ამ შემთხვევაში სწორად ჯდომის მაგივრად ვართ გადახრილი, ისე რომ წელი გადავხაროთ 90 გრადუსზე, ხოლო იდა ყვის სახსარი ოდნავ მოხრილ მდგომარეობაში მოძრაობის გარეშე უკანა დელტით ამოვიტანოთ და ჩავიტანოთ, ისე რომ მოძრაობა მუდმივად იყოს დაჭიმული ჯგუტის მეშვეობით შესრულებული. დღეისათვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ უგემრიელესი Stay Strong-ის პუდინგის მიღება.